საქართველოს ეკონომიკის გადარჩენის გასაღებელ ჩების ხელში ამ განცხადებას საქართველოს ისრაელის ბიზნეს პალატის პრეზიდენტი იციკ მოშე აკეთებს. მისი განცხადებით საქართველოს ეკონომიკაში არსებული პრობლემების დროულად გადაჭრისა და ეროვნული ვალუტის ლარის სიმყარის შენარჩუნების მიზნით საჭიროა ქვეყანაში რაც შეიძლება მეტი უცხოური ინვესტიციის მოზიდვა. ამისათვის კი მნიშვნელოვანია სხვადასხვა ქვეყნის ბიზნეს სექტორთან აქტიური მუშაობა და მათი დარწმუნება რომ საქართველოში ამჟამად არსებობს ყველანაირი პირობა წარმატებული ბიზნესის წარმოებისათვის აცხადებს იციკ მოშე. Ამ საქმეში მოშე საქართველოს დიპლომატიურ წარმომადგენლობებს განსაკუთრებულ როლს ანიჭებს და საქართველოს მთავრობას წინადადებითაც მიმართავს. ბიზნესმენი სთავაზობს მთავრობას პირველ ეტაპზე ეკონომიკურ კავშირებზე საკუთარ ელჩებთან იმუშაოს და საქართველოში მოქმედმა სავაჭრო პალატებმა მუშაობის ფორმატი შეიცვალონ, რაც სავაჭრო პალატებზე გაცემული ლიცენზიის ცვლილებას გულისხმობს და რაც წელიწადში ორჯერ მაინც საქართველოში ბიზნეს ფორუმის ჩატარებას გულისხმობს.